ვართ, მოგესალმებით. როგორც ჩვენმა უფროსმა ბატონმა გელამ აღნიშნა, აღნიშნულ მოდელზე BYD Song Plus-ზე გვაქვს აქცია და ეს მანქანა იქნება 31500 დოლარად, ექვივალენტი ლარში. BYD Song Plus-ი არის მაღალი განმავლობის ელექტრომობილი, რომელიც ერთი დამუწვით გადის 605 კილომეტრს, 218 ცხენის ძალა. აქვს მულტიფუნქციური საჭე, HD მონიტორი. ეს აქვს HD მონიტორი. აქვს ასეთი მულტიფუნქციური საჭე. ასევე აქვს მობილური სუსადენო დამტენი, ორადგილიანი. და პანორამული ლუქი. ავტომობილს ასევე გააჩნია ავტოპარკირება, კოტყავის სალონი. აქვს ასევე ძალიან ტევადი საბარგული. მას მოყვება სამი დამტენი და მიკროფონი. როგორც ბატონმა გელამ აღნიშნა, ეს ავტომობილი გვაქვს აქციაში და მისი ფასი იქნება 31500 დოლარი. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ფავორიტი მანქანა, რომელსაც აი გინდ სილამაზით, ვიზუალით, ინტერიერით არ ყავს ჩემი აზრით კონკურენტი. ანუ მანქანა მეტი რა უნდა ქნას, ხო? ღირს 22900 დოლარი, რომელსაც აქვს 60000 დოლარიანი მანქანის ყველა დეტალი. წამომყევი ქეთი, მინდა გაჩვენო შიდა ინტერიერი. მანქანას აქვს ძალიან საოცრად დახვეწილი შიდა ინტერიერი, აქვს ორი მობილურის უსადენო დამტენი, პანორამული ლუქი, აქვს.